ცოტა ხნის წინში და ქართლში საარჩევნო პროცესი შეაჯამა შე და ქართლის გუბერნატორმა გიორგი ხოჯავანიშვილმა განცხადება გორის მთავარ მოედანზე გააკეთა. მართლაც ხმების დათვლა მიმდინარეობს უბნებზე. პირველადი მონაცემები დამორჯერებელი გამარჯვება მოიპოვა ქალბატონმა სალომე ზურაბიშვილმა. ეს არის კიდევ ერთი ისტორიული მომენტი, როდესაც საქართველოს დამოუკიდებლობის პერიოდში პირველად ხდება ქალი პრეზიდენტი საქართველოში. თვითონ არჩევნებს რაც შეეხება, არჩევნებმა ჩაიარა ძალიან შვიდ სამართლიან და წყნარ გარემოში. მე მინდა ყველა ამ მომრჩევლის მადლობა გადაუხადო თავისი პოზიციის დაფიქსირებისთვის და მინდა ხაზი გაუსვა იმ გარემოებას, რომ ჩვენ ძალიან ბევრი სამუშაო გვაქვს წინ, გველოდება და ამისთვის ვართ სრულად მობილიზებულები, მზად და საქართველო უნდა განვითარდეს, რაც შეუქცევადი პროცესია.